בסלמבית, זויר פסו, תלם אחורי לבו. דריס, גדצי משי, סיין דרסו, אדמיין תפור תרדבי, סטומרד רצויה, שסע נשמע לי, אירו בנבא. פילולוגיס מצניר בת הדוקטור, פרופסורי. אינת מצניר בת האינסטיטוטיס, סמצנירו, סאצ'וס תאוצ'דומארי. יעקב גוגבשוי, סזוגדויביס, תנה תאוצ'דומארי. סרוליאת סקרטלוס, რუსთაველის საზოგადოების განათლების კომიტეტის თავმჯდომარე. სულ ახლახან ჩვენს ძვირფას სტუმარს ილია ჭავჭავაძის სახელობის პრემია და ოქროს მედალიც გადაეცა. ბატონი გიორგი გოგოლაშვილი ჩვენი გადაცემის უაღრესად საინტერესო და საპატივცემულო სტუმარი. მოგესალმებით, ჩემო ზვირფასო ბატონო გოგი. ვიდრე საუბარს დავიწყებდეთ, მე მინდა ჩემი ემოცია გაგიზიაროთ ახლა. მე ვარ მართლა ძალიან ბედნიერი, რომ ჩემს გადაცემაში გხედავთ თქვენ, იმიტომ რომ ეს ჩემთვის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და ერთგვარი გამოწვევაც მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ჩემ გვერდით დღეს ზის ბრწყინვალე ორატორი, ქართული ენის შესანიშნავი სპეციალისტი და მე ახლა ამხელა პასუხისმგებლობა მაქვს, რომ ამ ადამიანის გვერდით ვზივარ და დღეს უნდა წარმართო ეს გადაცემა. ბატონო გოგი, ძალიან ბედნიერი ვარ და დიდი პასუხისმგებლობაც მაკისრია, მინდა გითხრათ. მეც ბედნიერი გახლავარ დღეს გადაცემაში რომ ვარ და ვისაუბროთ არა ჩემზე, არამედ იმაზე, რასაც თქვენ მედარო გენაცვალეთ. შევაწუხებთ მაყურებელს ეპითეტების. არა ბატონო გოგი, მე რაც თქვი, ეს არის აბსოლუტურად ობიექტური ყველაფერი. გაიხარეთ, მე ყველა რეგალია თქვენი, რა თქმა უნდა, არ ჩამოთვალე, იმიტომ რომ ამას მართლაც ძველი გადაცემა დაჭირდებოდა, ამიტომ მე ნაწილი ჩამოთვალე იმ უამრავი რეგალიების, რომელიც ბატონ გოგის გააჩნია და არ მითქვამს ის, რომ ის არის უამრავი პუბლიცისტური წერილის, ნაშრომის, კრიტიკული წერილების ავტორი და ასევე 40 წიგნზე მეტი აქვს გამოცემული. მე ახლა ხელთან მაქვს 2024 წელს, ანუ სულ ახლახან მის მიერ გამოცემული შესანიშნავი წიგნი. და მე უნდა გითხრათ გულახდილად ბატონო გოგი, რომ მას შემდეგ, რაც მე თქვენ ეს წიგნი მისახსოვრეთ, თქვენი შესანიშნავი წარწერით, რაც მართლაც არის ძალიან ღირებული საჩუქარი ჩემთვის, ჩემთვის ეს წიგნი გახდა სამაგიდო წიგნი. და რატომ ბატონო გოგი? იმიტომ რომ ჩემო საყვარელო მაყურებელო, აქ არის ისეთ ადამიანებზე საუბარი, ისეთი მოგონებები აქ ახსერილი, იმ ადამიანებზე, რომლებზეც დღეს დგას ჩვენი ხელოვნება, კულტურა, მეცნიერება, ჩვენი უწმინდესისგან, ჩვენი ილია მეორესგან დაწყებული, აი ვინ თქვა, აქ მიწერია ალექსი ჭინჭარაული, ანა კალანდაძე, მუხრან მაჭავარიანი, რევა ზინანიშვილი, ოტია იოსელიანი, მიხეილ ქურდიანი, თემურ ჩხეიძე და კიდევ და კიდევ ბევრი ისეთი ადამიანი, რომელიც თითოეული ქართველისთვის არის მართლაც უძვირფასესი სახელი და გვარი. ბატონო გოგი, მე მინდა დღეს აი ამ წიგნის ირგვლივ ვიტრიალოთ, მაგრამ მანამდე იცით რა მინდა, რომ რა შტრიხი მინდა უფრო ხაზგასმით რომ გამომკვეთო. მე მინდა თქვენს ოჯახს გადაუხადო დიდი მადლობა და ზოგადად თქვენს გენეოლოგიას. თქვენ შესანიშნავი ძმა ყავდათ, ბატონი ვახტანგ გოგოლაშვილი, რომელიც მართლაც იყო სათაყვანებელი პიროვნება სრულიად საქართველოსთვის და რა თქმა უნდა, მას ჩვენ ძალიან კარგად ვიცნობდით, თუმცა ფიქრობ, ძალიან ბევრი ისეთი დეტალი, რომელსაც ახლა ბატონი გოგი იტყვის თავის ძვირფას ძმაზე, ჩვენთვის პირადად ძალიან უცნობი მომენტები იქნება. მოდით, სანამ უშუალოდ აი ამ წიგნზე დავიწყებდეთ ბატონო გოგი საუბარს, ერთი ორი სიტყვა ბატონ ვახტანგზე ვთქვათ. მოგახსენებ თქვენი ტერმინი, ძალიან დიდი მადლობა უკაცრიელესად ამისათვის, ვახტანგის გახსენებისთვის. ნუ ჩვენ ერთი დიდი ოჯახიდან მოვდივართ და
ჩემზე უფროსი იყო, საკმაოდ 16 წლით უფროსი იყო და თელი ჩემი ცხოვრება ჩემთვის მაგალითი იყო ვახტანგი. აი როგორი უნდა ყოფილიყავი, რა უნდა წამეკითხა, რა უნდა გამეკეთებია, რა უნდა მესწავლა, როგორ და ასე შემდეგ. აი დღესაც კი სხვათა შორის, აი ჩემთვის ყველაზე სასიამოვნოდ მოსასმენი აი სიმღერა რომ არის კარზე მოდგა შემოდგომა. სიამოვნებით ისმენ და ამით მხსენდება ისიც ვახტანგის და ყველაფერი გურიაში რა გინდა და უცი. ბევრია ძალიან კიდევ სხვა სიმღერებიცაა, აი დაღამებულ ხარ ჩემო აპრილო, წასულ ხარ ჩემო ხინო, ლამის სუხი მაგამი ნაპირს შევამარშველე დღინო და საოცრება. ხარ ჩემო აპრილო, წასულ ხარ ჩემო ხილო, ლამის სუხილმა გამინაპიროს ჩემო მაშველე დღინო. არც ნისლის ფერი თვალები მწვავენა, არც ოცნება გალა. გადაიტანა ძნელმა ამინდმა რმობის ფერი და გემო, ამ ქვეყანაზე ნეტავ ამინდა უსიყვარულოდ ჩემო. არც ნისლის ფერი თვალები მწვავენა, არც ოცნება გალოს. რა დაგიშავე, რა დაგიშავე, რა დაგიშავე გალოს. არც ნისლის ფერი თვალები მწვავენა, განსაკუთრებით სხვათა შორის ამაერ მარსანდება ახლაც განსვენებული ვაჟა აზარაშვილის ნათქვამი, რომ სამი პოეტი იყო: პეტერ გრუზინსკი, მორის ბოცხიშვილი და ვახტანგ გოგოლაშვილი, რომელთან მუშაობაც იყო ყველაზე კომფორტული. კომპოზიტორს რომ უადვილდებოდა მათთან მუშაობა, ისინი ძალიან იოლად გზნობდნენ იმ კომპოზიტორის ჩანაფიქს და შესაბამისად არგებდნენ შემდეგ იმ ტექსტს, რომელსაც ზუსტად ხდებოდა შეამხნევით ღერითო. და აი ამას ასახელებდა ბატონი ვაჟა, აი სამ პოეტ, სამ: გრუზინსკი, მორის ბოცხიშვილი და ვახტანგ გოგოლაშვილი. დაიღო შენ ისინი,
და იმოშენი მშველა ვარდმა სულა ფერი რაც გაგაჩნია სიყვარულის და სიცოცხლის გარდა თევა ქევა განაზე მათე ქევა განაზე რომარავის გიბლადე თევა ქევა განაზე მათე ქევა განაზე ახლა ჩემთვის რა არის, ჩემთვის დღესაც სიამოვნება თუნდაც იმის გახსენება, რომ აი რამდენიმე ლექსი არის ისეთი, რომელიც მე დღესაც კი სიამოვნებით ყოველდღიურად როცა ვიკითხულობ და მესმის, ახსენებს იმ ჩემს ბავშვობასაც, იმ ჩვენს ოჯახსაც, ჩვენს წინაპრებსაც და ასე შემდეგ. არის ერთი ასეთი ლექსი ჩემი მეუღლეს ცრების გარეშე, ამას ვერ კითხულობს. გავუყოფელი დაგჭა ეზო სახლი და კარი ტიციანმა გალაქტიონს უთხრა, ესად ეს სათაურად გამოიტანა და აი ეს ლექსი ისე მიდის, რომ დღემდე გული მწყდება, რომ გვერდით არ ამყავს და არ მესმის მისი. არა და სულ აი რაღაც ასე იცოდა ხოლმე ტელეფონს, რომ გოგი ძამიკო შენა ხარ, ეს იყო მისი პირველი და აი ეს შეხმიანება და ეს ხმა ყოველთვის ჩამესმის დღეს. ძალიან დიდი დამსახურება სხვათა შორის ვახტანგ სარაიმიტოვი ჩემია ქართული საესტრადო მუსიკის საესტრადო ხელოვნების განვითარებაში უამრავი პიესის ავტორია, როგორც პიესა მუსკომედიის, მათ შორის იუმორისტული პიესების, ქართულ ფასრაძესთან მისი ურთიერთობები. დიახ, ძალიან ბევრი დამახსენდება, ასე ალბათ დადგება დრო და ამას ყველა. ამასაც ვისაუბრებთ ცალკე გადაცემაში, ალბათ ვახსენებთ. აი რა შეეხება აი ამ ციკს, ალბათ მომა. აი დიდებულ ციგნს, დიახ. რომელიც მემუარული ხასიათი. დიახ, დიახ, დიახ. ამ ციკს არ წამსვარებული ასეთი, ჩემთვის მემუარები არის ძალიან ძვირფასი საერთოდ ჟანრული ლიტერატურის კითხვა მიმართ ძალიან და იმაჩნია ერთი რა, რომ მემუარულ ლიტერატურაში დავით კლდიაშვილის ჩემი ცხოვრების გზაზე არის სამი მუშო. აი ამ ნაწარმოებში დავით კლდიაშვილმა ჩამოაყალიბა პრინციპები, თუ როგორი უნდა იყოს მემუარული ლიტერატურა. სხვათაშორის ისტორია ასე იყო, არაპირებდა ამის დაწერას დავითი და სერგო კლდიაშვილი ამბობს დავითის შვილი, რომ ისეც რაღაცეებს ყვებოდა, სულ გული მწყდებოდა, რომ ეს არ უნდა დაიკარგოს, ეს უნდა დარჩეს. და შევაპარე ერთხელ, რომ მამა ასეთ რაღაცეებს როყვები, დაწერე ეს. რას ამბობთ, რომ ჩემ თავზე ვილაპარაკო? არა, შენ თავზე გიარი ლაპარაკო, გაცო. აი შენ სიმგლი რო ხალხი იყვნენ, იმათი საქმე, იმათი ზაყე, იმათ არ უნდა დაიკარგოსო და დაფიქრდაო დავითიო და მითხრა, ხაი ბეჩარა ხალხი იყვნა, ხაი ბეჩარა ხალხი იმერულიო. ეხლა ეგ რაზეა, ესე იგი თუ წერ მემუარულ ლიტერატურას კაცი და მემუარებს თუ წერ, მოგონებებს თუ აკეთებ, აი ის ხალხი უნდა შემოიყვანო, რომელთაც აი ბეჭა მართლა რა ხალხი, რომელთა სახელისა და საქმის დავიწყება სამომავლოდ იქნება. დიახ, დიახ. არის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო დეტალი, როცა დავითი ამას ყვება, დაწერა რაღაცა სერგო თბილისშია, დავითი სიმონეთში და აქედან ეგ ხეხმიანება სერგო რაქენი, ამ ესეუბნება დავითი დავწერე, მაგრამ ეხლა წავიკითხავ და აქ არის ძალიან საინტერესო რა, თუ დავრწმუნდი, რომ ამ ჩემს ნაწერს ეკნება საზოგადოებრივი და ლიტერატურული მნიშვნელობა, ეს უკვე მესამე, მეორე და მესამე პრინციპი, ესე იგი უნდა აღიწეროს იმ ხალხის ცხოვრება და საქმე, ვინც მართლა მნიშვნელოვანი იყო ჩვენი ისტორიისა და საზოგადოებისთვის, მეორე ეს უნდა იყოს საუცილებლად საზოგადოებრივი მნიშვნელობისა და არა რაღაც კერძოობითი და ასე შემდეგ, და უნდა ქონდეს მას რაღაც გარკვეული მხატვრული ღირებულება. სხვათაშორის აი აქ თუ მიაციეთ ყურადღება და მიაქცევით, მანდ მე ვთქვი ასეთი რაღაცა, აი ეს ხოლოდ სინამდვილე და სინამდვილეს ჰიპოკრატეს ფიცს რო უკავშირდება. დიახ, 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 დიახ. ხოლოდ სინამდვილე და სინამდვილე და არაფერი სხვა, ეს იყო მთელი ცხოვრების მანძილი და ასე მივ და მე ვამბობდი ასეთ რაღაცას და ეს
როგორც ჰიპოკრატეს ფიცი არსებობს მედიცინაში, დაამთავრებს სასწავლებელს, მიიღებს ამფის, რომ ის იქნება ერთგული თავისე. აი ესე უნდა იყოს კლდიაშვილის ფიცი იმათთვის, ვინც აპირებს მემუარების დაწერას. და თქვენ ეს მივიღე ეს ფიცი შესანიშნავი სტურია. ეს შესანიშნავი წიგნი ჩემო ბატონებო. ეხლა რა არის იცი, რა ხარეს თქვა და ვიცხა ბატონი არ მოჩიქო. მე სტუდენტები ვიყავი, ბატონი არ მოდის და ისეთი დეტალები მინდა. ეს არ არის ჩემზე ეს იგი. ეს არის ჩემს გვერდით არსებული დიდი ადამიანების საქმეებზე. რაღა რას ისეთი რითაც ისინი ზრდიდნენ, წურთნიდნენ თაობებს ერთ და რაც აუცილებლად საჭირო და აუცილებელი არის მომავალ თაობებს. და საბედნიეროდ ამ ხალხთან ჰქონდა თქვენ ურთიერთობა და გაქვთ დღეს. აი ეგ უკვე დიდი მეცნიერება. ნამდვილად. ვარავსტები მათ კალბატონ ქეთევანზე როცაობ ლონთათიძეზე ხო? მაშინ ვამბობ რომ ჩვენ ეს იყო ფუფუნება ჩვენთვის. აი ჩემი თაობის სტუდენტებისათვის მე კავკასიურ ენათა განყოფილებაზე ვსაუბრობდი. ეს იყო ფუფუნება. არმო ჩიქობავა, ვარლამ თოფურია, აკაკი შანიძე, ქეთევან ლომთათიძე, ივანე ქავთარა და ასე შემდეგ. ეს კორიფეები, კლასიკოსები შემოდიოდნენ და გვესაუბრობოდნენ ჩვენ ამ პატარა ბავშვებთან. და 100 წლის შემდეგ თქვენზეც იგივე სიტყვიან ბატონო გოგი და მე საერთაშორის გუშინ არ დაგავიწყდეთ ძალიან გთხოვთ, თქვენი თხზულებათა მეორე ტომი გამოვიდა სრული კრებულის მე როგორც ვიცი. ხო და იქ ერთ-ერთი ქალბატონი უბრალოდ თვალში მომხდა ეს კომენტარი, ესეთ რამეს წერს: ჩემი ახალგაზრდობიდან რაც, აი ერთადერთი რაც მე ნატრება, ეს არის ბატონი გოგი გოგოლაშვილის ლექციებიო. აი ბედნიერება ბატონო გოგი. კი, არის ესეთი კომენტარები. ხო, ახლა რაც შეეხება ამ თხზულებებს, მე გახლავართ საგურამო არის ასეთი პრემია ილია ჭავჭავაძის ფონდის დაარსებული და ეს პრემია მივიღე თავის დროზე და ამ პრემიის ლაურეატების თხზულებების გამოცემას უთავკაცა ანდრო ბედუკაძე, მემადლობის მეტი არაფერი მეთქვის და უკვე გამოვიდა ორი ტომის ფათაშორის ამ სერიით გამოდის. ძალიან საინტერესო. ბაჩანებ რეგვაძე, თამაშ ხენგელი, ალექსი ჭინჭარაული, ლევან ბრეგაძე, თემურ დოიაშვილი, სოზო სიგუა, აი ვინც არიან პრემიის ლაურეატები და ну есть беднереба вот самот гвердит хопна аре беднереба да мадлобис меди араფერი меткеш генацвад гагахарут хмертма თქვენ არნო ჩიქობავა ახსენეთ ბატონო გოგი და აქ იმდენად საინტერესო ეპიზოდები გაქვთ თქვენ მოთხრობილი ბატონ არნო ჩიქობავასთან დაკავშირებით თქვენ და ბატონ ბატონი თამას ხმალაძე ჩვენი უსაყვარლესი მწერალი რომელსაც ბატონ გოგი გოგოლაშვილთან ერთად ჩვენს ტელეარხზე მიყავს შესანიშნავი გადაცემა რატომ კარგია გიგია აი ეს ორი დიდებული ადამიანი ახალგაზრდობიდან მოდიან ერთად და იყვნენ არნო ჩიქობავას სტუდენტები და იქ არის ძალიან კარგი ეპიზოდები აღწერილი იქნებ გითხრათ მაგასერე ბატონი არნოდი პატარა ჯგუფი იყო, ჩვენი ჯგუფი, 10-კაციანი ჯგუფი იყო და ვაჟები ვიყავით მე და თამაზი. და შეულებრიოდ არასოდეს სტუდენტს არ მოიხსენიებდა ან ბავშვი, ან კოლეგა. ეს იყო ძალიან საინტერესო სკოლა, მასთან ურთიერთობა. აი ახლა ასეთი რამ ვთქვათ, გამოცდებზე მაქვს აქ ქალების გამოცდაზე მე და თამაზი ორნი გავედით ერთდროულად და ნახა ბატონი არნო კი ვიცი თუ არნო ჩიქობავა მეორე კურსელები ვართ ახლა მაგრამ ამხელა ის ჯერ კიდე არაფერი წარმოდგენილი არ არის გაფიცნობიერი ძველი წარმოსადგენია ვიცი თუ აკადემიკოსია ვიცი თუ პროფესორია და ბობსა საკითხები ეხლა ამ საკითხებს მე შემხვდა საკითხი რომელსაც ბატონი არნოლდის ციგნიდან უპასუხე ან ვისავლე ისაკითხე ბატონი არნოლდის ციგნიდან იქ იყო რაღაც ნიკო მართან რაღაც განსხვავებული თვალსაზრისი და მე ძალიან კაცრად გადავიარე ნიკო მარის ეს თვალსაზრისი არ დავინდე ნიკო მარის და მიყურებს ღიმილით მიყურებს და მერე მეუბნება რომ ეგ არ არის თქვენი აზრი ეგ ძალიან საინტერესოა ეგ არ არის თქვენი აზრი, რემილით მეუბნება, ეს ხვისი აზრია. აი ასეთი დაბეჯითებითა და ამ ტონით ვისაუბრეთ მაშინ როცა თქვენ წაიგითხრათ. ახლა მხოლოდ დააფიქსირეთ ფაქტი.
ეს არ არის ადამიანი, სხვათაშორის კიდე აკადემიკოსი არნო ჩიქობო, ახლა უსი ვარ, წინ და ვიცი რა და გამაჩერა და მითხრა რომ მეცნიერული აზროვნებისთვის არ აქვს მნიშვნელობა აკადემიკოსია თუ პროფესორი, თავარია რას ამბობს კოლეგა, ისა და ისაუბრეთ და აი ასეთ რაღაცებს გვასწავლიდა და ნუ ახლა რას მეორე მხრივ ახლა თამასთან დაკავშირებით. თამას ხვალაძე, ნუ ახლა ცნობილი მწერალია მოგესალმებით და ერთ საკითხზე ვუთხრა რომ არ ვიცი ბატონო არნოლდი ეგ საკითხი, ნუ ახლა გულახდილად. ბატონი არნოლდი გაჩერდა და იმ საკითხზე ისაუბრა საკმაოდ ხანგრძლივად, რომელიც არ იწოდა თამასმა. და ნუ მე გაიარა მეორე საკითხი, მესამე საკითხი და ასე ოთხი, სამი საკითხი კარგად უპასუხა და ჩამოგვარტვა ჩათვლის სიგნაკები და ველოდებით ახლა შედეგებს რას? და გადაშალა თამაზმა ჩათვლის სიგნაკი და ხუთიანი ფრიადი დაუწერა და იცით ეუხერხულა ცოტა ეს პატიოსანი სტუდენტია, ხო და ბიჭამ ხო ბატონო არნოლდ მე რო ერთი საგანი, ერთი ნიშა, ერთი საკითხი არ ვიცოდიო და პასუხი როცა ის საკითხი არ იცოდით, მე მაშინ ნიშანი არ დამიწერია. მე დავწერე ნიშანი ახლა, როცა ის საკითხი უკვე ახლა ერთ ნახევარ საათი გველაპარაკა გაჩინდა. ხედავს მისი ნიჭიერი კაცი ზის და მე მან უკვე იცის ის საკითხი. იცით რა, ასეთი შემთხვევები იყო ძალიან მნიშვნელოვანი და აი ყველაფერს აქცევდა ყურადღებას და ამას მე იმერეთიდან ჩამოსული ბიჭი ვიღავი. და ძალიან სწრაფად ლაპარაკობ. აი მეტყველების მიმართულებით, აი მე და ამასაც აქცევდა ყურადღებას. ჩხარა გადამოგდო მე იმერლები ჩვეულებრივად ისე. არ მესმის, არ ისმის, ხმამაღლა, გარკვეულ. და თქვენსა უბრალოდ სხვანაირად წარმოგდგენია. ანდა ესა და თურმე გასავლის როგორ დანაწევრებით საუბარ და დღეს რო თქვა შემიძლია თელი საათი ვისაუბროთ არაიმერულად არამედ აი ეს აკადემიური კარტო აკადემიური ტონი ეს იმის დამსახურება ესაც კი აი როცა მოხსენებას კითხულობ როგორ დაგვეჭირა ფურცელი რო აუდიტორიაში გაივნება და ასე შემდეგ და არ და ერთის მინდა თქვა აი ასეთი დიდი ადამიანები იყო საოცარი ადამიანები და ისე თქვა ჩვეულებრივი იუმორით სავსე შინა და ხანდახან გაგიკვირდება როგორ გვიტოლებდნენ თავს იმდენად ვიყავით გათამამებული ასეთი ადამიანი რა თქმა უნდა თავქედობაში არ გადადიოდა ესი დამამე მაგრამ რაღაც რაღაც ხანდახან დღეს ვფიქრობ ზოგჯერ ისეთ რაღაცასაც ვიტყოდი რომ შეიძლება აი დღეს რომ დავფიქრებულიყავი როგორ გავყედებ თქვა იყო ასეთი შემთხვევა მაქვს სხვადასხვა შეკა რომ ბატონი არნოლდი გვასწავლი და ეს დღესაც მე როცა ვკითხულობ ლექციას ამ პრინციპით არის ცდილობ წინა ლექციაზე რაც ვასწავლეთ ჯერ ის გამოვიკითხო გავახსენო და გადავაბა შემდეგ ახალი და ნუ მე ბოლოს ლექციის ბოლოს ეტყვის რომ აი ახლა დავამთავრებ საუბარს და ასე დახედა საათს და თქვა რომ 10 წუთი დარჩა თო არა 5 წუთი დარჩა თორემ შედავთარებდი საუბარს მე საათს ვასწორებდი ზარზე უნივერსიტეტის ზარზე უნივერსიტეტის ზარზე ყოველთვის არ ემთხოვოდა ახლა მოგესვენებათ ასტრონომიულ დროს და ახლა სტუდენტისათვის თავარია რა დროს დაირეკება ზარზე და საყოველდღე ვასწორებდი ზარზე და თანაც საათი მქონდა იმ დროს მოდაში იყო მაწვილებს ჰქონდათ ჯიბის საათები ქცევი ჯაჭვზე გამოკული ჯაჭვზე გამოკული ეს შემკული ათ ქამართან და მე უკანა ჯიბეში ჩადებული საათი საათი იყო ასეთი ხუფი ჰქონდა დავკარდი ღიაცაც აი ხდებოდა ეს ხუფი და უყურებ საათს ახლა ბატონ მარტონო ბძანა რომ 5 წუთი დარჩა თორე გავაგზელებ მე ახლა ჩავატარე ეს პროცედურა მოვიდე საათი დავეჭირე რილაქს ხელი აი ხადა ხუფი დავხედე და შეძრო 10 წუთი დარჩა მეთქი ახლა რო ვანიშნელო გააგზელე საუბარი გას ვისმენთ არ უთხოვს არაფერი ნუ გააგზელდა საუბარი დაირეკა ზარი მე ისევ ჩავატარე ის პროცედურა მოვიდე საათი დავაჭირე რილაქს ხელი გაიხადა ხუფი და ნუ ჩემი საათია სწორი რა თქმა უნდა რომ ზარზია გასწორებული და ბატონ შევხედე რიმილი და ბატონო ანუ ჩემი საათი ყოფილა მეთქი სწორი ბატონ მეორე კურსელი მოვა არა მე ხო და სიტამამე და ჩაბუკული შემოხედა გამიხიბა და ვიტრა
არჩევის საათი წავიდო და წინ მაგხელა ჯაჭვით რომ იყოს გამოლიო. ეხლა ეს ისეთი ლამაზი უმორი ძალიან უნებურად ამ მის მიმართ, საგნის მიმართ, უნივერსიტეტის მიმართ, პროფესორს სხვანაირად განგაცხობს ეს თავისო. აი ესეთი ადამიანები, ის მარტო საგანს არ გასწავლებს, ეს არიათ თავისი. ესეთი ადამიანები იყვნენ და ნუ ახლა მე ვამბობ, ეს იყო ფუფუნება ნამდვილი. როცა იცი რომ ეს კაცი შენს გვერდ ეს სამეცნიერო კონფერენციაზე სტუდენტები როგორ მუშაობდით, იმიტომ რომ შემოვიდოდა და დაჯდებოდა და მოისმენდა არნო ჩიკობავ. არნო ჩიკობავ რომ ისმენს, სხვა პასუხისგებლობა შეიძლება არაფერი კითხოს და ეს ყოველთვის ასე განსაზღვრავდა შემდეგ ჩვენს დამოკიდებულებას სტუდენტებთანაც და საქმესთანაც და თავისთავად ღადიან მეცნიერებასთან. დიდი მადლობა. ბატონო გოგი, თქვენ აქ საკმაოდ ცლად საუბრობთ ჩვენს უწმინდეს და უნეტარეს და მასთან თქვენი პირველი შეხვედრა ისეთი ემოციური და ისეთი შთამბეჭდავია. იქნება აი ეს ეპიზოდებიც მოგვიყვეთ ამ დიდ ადამიანთან თქვენი შეხვედრისა და ზოგადად თქვენი დამოკიდებულება პატრიარქისადმი. ეხლა ეს არის 80-იანი წლები, 87 წელია. ეროვნული მოძრაობა უკვე აღმავლობის გზაზეა, საეგრეთ წოდებული პერესტროიკის პერიოდია. და ენათმეცნიერების ინსტიტუტი იყო ერეკლეს მოედანზე, ამჟამად რომ საპატრიარქოს შენობა იყო შენობაში. ერთნაწილში ვიყავით ჩვენ, აი ქალაქური რომ არის რესტორანი, მხარეს ენათმეცნიერების ინსტიტუტი, ოთხსართულიანი ნაწილია და მეორე მხარეს ქართული ხელოვნების ისტორიის ინსტიტუტი. და საპატრიარქო, ეს შენობა ადრე იყო საპატრიარქოსი. ზანაკიდევას მე შედე პატრიარქი ამბროსი ხელაია იმ შენობაში დააპატიმრეს და იქიდან გაიყვანეს ისტორიული შენობა საპატრიარქოს და მოითხოვა საპატრიარქომ დაბრუნებინათ ეგ შენობა. ორი ინსტიტუტია და როგორც ჩანს ხელოვნების ისტორიის ინსტიტუტს არ ეთმობოდა და ჩვენ რომ შემოგვითვალეს ეს, ეს იგორ ბელაძე იყო ჩვენი დირექტორი და მე მოადგილე გავხდით და ვეახლოთ პატრიარქს. აი იმის თავაზე რომ მოახსენოთ რომ მზადა ვართ ჩვენ რომ დავთმოთ ეს შენობა, ოღონ უნდა დაგვეხმაროს პატრიარქი რომ მივიღოთ სხვა შენობა. და აი ამაზე იყო საუბარი. ეს იყო შეხვედრა, მაგრამ პირველი შეხვედრა იყო. მე ის შთაბეჭდილება, ცოცხალი შთაბეჭდილება დღესაც მომყევა. ჯერ როგორი ეფექტი როგორი იყო, რომ ფუტბოლისტი პატრიარქი შავი თმითა და თეთრი წვერით საოცრება იყო და ეს კეთილი ღიმილი, საოცარი კეთილი ღიმილი ტონი ჩვეულ სასაუბრო და მიხედვით ასე პატრიარქი და ჩვენ და გაგრძელდა დაახლოებით 7 საათს, საათზე მეტი გაგრძელდა ეს საუბარი. სხვათაშორის იქ იმაზე ერთ იყო საუბარი, რომ რა ისტორია ქონდა ამ შენობას, რას ითქოს. მე ერთადერთი ჩვენ შევედენთ, რომ ჩვენი ისტორიული შენობა იყო ძერჟინსკის ქუჩაზე, ამჟამად იმგოროვაზე. დაგეხმარებით და ეს საუბარი მიდის, მაგრამ მე მინდა ყურადღება გავამახვილო ახას მაქვს. აი ეს იმ დროისათვის, ეს არის 80-იანი წლების შუახანები და ეს აღმშენებლობა, რაც დღეს რომ უამრავი ეკლესია და მონასტერი და რეზიდენციები და ასეთი რამ არისო მაშინ. და პატრიარქი გვიამბობს ასეთ რამეს, იმ ჟამად მიმდინარეობდა პატრიარქის რეზიდენციის შენებლობა ჯავახეთში, ფოკას მონასტერი შენდებოდა და მეუბნებიანო რომ რა საჭიროა ვახლა ხარჯებიო და საიქ ფოკას იქ აშენება რეზიდენციისა და მონასტრისა. ის ტერიტორია არის საკმაოდ რთული გეოგრაფიულად და შეიძლება რაღაც პრობლემები შეიქმნას დროთა განმავლობაში. იქ რომ იქნება პატრიარქის რეზიდენცია და ქართული მონასტერი, ეს ნიშნავს იმას, რომ ის ადგილი და ის მიწები ქართულია. ფაქტიურად ბეჭედი დაუსვა იმას. იცით რა, ეს გამახსენდა მე შემდეგ, როცა პატრიარქმა წამოიწყო მონასტრის მშენებლობა დარიალში.
ხა ჩვენ ძალიან კარგად ვიცით და რეალში რა ხდება, გავდივართ ხეობიდან და ხეობის მიღმა, საზღვრის მიღმა არის რამდენიმე ქართული სოფელი, აი ჩმი და ლარსი და ესე ქართული სოფელი. როცა მოინდომა რუსმა გადმოწია და მოდისახეთ საზღვარს გადმოწევს, უკითხავად ვინ გეკითხება შენ და ასე შემდეგ. და ეს ჩვენ მამისონზეც ვნახეთ ასეთი საზღვრების გადმოწევა, იალბუზი ჩვენ გვინდა თქვა და ასეთი რაღაცები იყოდა. ადრე რქმა აშენა დარიელში მონასტერი, ეს ნიშნავს იმ საზღვარს აქეთ ვეღარ გადმოწევს. ისეთ რა, აი სიბრძნე პატრიარქისა ჩვენ უნდა დავაფასოთ ხალხო. რამდენი სიკეთის მონტანია ჩვენი ერისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის აი ეს სიბრძნე. ნუ ესეთი სხვა ძველი რამ შეიძლება ვიტყვას. ნუ სამახსოვრო წიგნები გვაჩუქრა მასში და ის აწერა დღეს ჩემთვის არის რაღაც. ბატონო გოგი, თქვენ აი აქ ამ წიგნში, ხო აი ამდენ ადამიანზე, აი ამ დიდებულ სახელებზე და გვარებზე გაქვთ საოცარი მოგონებები დაწერილი, მაგრამ მე რატომღაც ჩავთვალე, რომ ერთ-ერთი აქედან ყველაზე გამორჩეული მანერით აგაქვთ დაწერილი და ვფიქრობ ეს არის მუხრანმა ჯარები, ხო სწორად მიუხვდი. 2022 წელს ბატონ გიორგი გოგოლაშვილს სპეციალური დიპლომი გადაეცა მუხრან მაჭავარიანის შემოქმედების შესწავლაში აქტიური წვლილი შეტანისთვის. ხომ სწორად თქვით? სერია. და აქ არის სტილი საოცარი, თქვენი თხრობის, აი ფიქრები და თქვით, რაღაც ფიქრი ერთი, ფიქრი ორი, აუცილებლად უნდა შეიძინოთ ეს წიგნი. სანდა ბევრი გადაცემა გავაკეთოთ. ვერაფერს ვერ გამოუხატავთ თუ წიგნი არ წაიკითხეთ. აბა ბატონო გოგი, საერთოდ მუხრან მაჭავარიანი ჩვენი პოეზიისთვის და ჩვენი ცხოვრებისთვის ვინ არის, ეს მე მგონი ჩვენი მსმენელმა ის და ჩვენმა მაყურებელმა ძალიან კარგად. ჩემი ბავშვობიდან აქ მაქვს ფოტოში უთხარი ერთ თავის დროზე მუხრან მაჭავარიანს, მე როცა პირველად შევხვდივ ხელნაწერების სახით ვრცელდებოდა მუხრან მაჭავარიანი, მე რო სკოლაში ვსწავლობდი ქუთაისში, იქ ჩამოვიდა თქვა თუ ვინმე ფიქრობს და დუმდეს ენა ვერ მოესრება არა და ვერა შოთა რომარა ვაჟა რომარა ტატო რომარა კიდევ ხო მარა ესენი რუა და ასე შემდეგ და ქართული მარტო ენაა, ესეც მახსოვს და წერი ხო ქართული წვენა ღმერთია ბედისერა ასე შემდეგ. აი ამ და ნუ ბედმა მერე შემაფადრა მუხრმა ჯავარიანი, გავიცანი მუხრმა ჯავარიანი პირადად მუხრანის ქალიშვილი ამჟამად ენათმეცნიერების ინსტიტუტის დირექტორი მეგობრო ანა მაჯავარიანი მეგობრო ჩემთა მეგობრო ჩემთა მე სპათაშორის წერილი გამოვაქვეყნე მუხრმა ჯავარიანზე ქართული მწერლობა, ასეთი ჟურნალი გამოდიოდა და მუხრმა ჯავარიანი და ქართული ენა, აი მე მაქვს ასეთი რამ და რაც დარწმუნებით შემიძლია თქვა რომ არავის თავის შემოქმედებაში ქართული სიტყვა და ქართული ენა იმდენჯერ არ აქვს, რამდენჯერაც მუხრან მაჭავარიანს. ეს საოცრებაა მუხრან მაჭავარიანის პოეზია ამ თვალსაზრისით. შეიძლება საათობით საუბარი იმაზე, რას ნიშნავს მისთვის ქართული და ეს რამდენად არის იმ ტრადიციის გაგრძელება, ქართული ქართული წვენა ღმერთია ბედისერა, იმ ტრადიციის გაგრძელება, რომელი ტრადიცია სათავე დაედო ოდესღაც პარნავასთან და მოვდივართ აქ. ეს უზარმაზარი ხერა. ინდესმა საოცარი ეს შეაქვა რაღაც ზეო ქუხილისა. აი ეს პატრიარქსა ესენი ცეიქ ქრისტემ თქვა ყველა ზენი ქუხილისანი და აი შენ ლექს რო უსმენო შენ წაკითხოსო შენზე ითქმის ძეო ქუხილისო ქუხდა სვათაშორის სისხლო ჩემო სადარ დაღურილო შენ სადარ ხრეფდა შავი ყორანი ვინ გაგაკვიროს რამ გაგაკვიროს ნადიდ გორალი ნაშამ გორალი შენ სისხლო ჩემო შენი ღვაწლია რამაც აქამდეც კი მოახწია სვეტის ხოველი ხანცა ვარდია და ისიც რაც მთერს წარუტაცლია შენ სისხლო ჩემო შენი დინება
ვეფხის თაოსთით ხშირად მიგრძნია სიტყვა, რომელიც გეჩოთ ირება, ვცდილობ გაშორო, რაც შემიძლია. შენ სისხლო ჩემო, სისხლო ხნიერო, დაუცხრომელო და უცნაურო, საბედნიეროდ, საბედნიეროდ, ჰაი, ჰაი, რომ კიდევ ხმაურობ. ბუხრ მაჭავარიანსაც თავისი სისტემა სასვენი ნიშნებისა და რას ნიშნავს იცით ეგა? ფაქტობრივად ის სამონოტონო სისტემას უფრო გავს ეგა, როცა გიკარნახებს სად აუმაღლო ტონს, სად დაწიო ტონი და ვისაც სხვათა შორის არის ერთი ძალიან საინტერესო კალბატონო მაგალითად თქვენ როგორც მუსიკოს ბუხრ მაჭავარიანი ლექს წერდა ჯერ ზეპირად ხმამაღლა და ამისთვის ორი ოთახი გაუერთიანეს ოჯახში კალბატონმა ლამარას ინიციატივით, ეს რომ ბოლთა სემდა და ასე წერდა. ხმამაღლა საუბრობდა ხმამაღლა, მარტო იყო ხმამაღლა, თხსავდა ლექს სიგარულში ბოლტის სემაში, როცა დაასრულებდა მიზიაზი დაჯდებოდა მერე და ჩაწერდა. აი ასეცი, აი მოსმოდებს თქვენ ალბათ წაიმღერებთ ჯერ და მერე გადაიდართ ალბათ. აი აი დაახლოებით ასეთ რაღაცას აკეთებ და ბუხრ მაჭავარიანი და ეგ ჩანს სხვადასხვაშორის აი დააკვირდით მის დეკლამაციაში პრობლემებია. სულიად არაორდინარული მახვილები. მე მაქვს ასეთი წინადადება, რომ კოლეგა ენათმეცნიერებს მიმართავ, რომ ნუ დაუწყებთ მის ნაწერებში წერტილმძიმესა და სასვენ ნიშნებს გრამატიკული კანონების მიხედვით შეფასებას. იქ სხვა, იქ მუხრანული სასვენი ნიშნები სულ სხვა. სულიად დარღვეული. იქ სხვა სისტემა, მისი და ну мере просто ისეთი რაღაცა. Да. ჩემთვის ძალიან საამაყო თავისთავად ცხადია, ერთ-ერთი სუფრაზე. თამად თამირჩიეს და ბატონი მუხრანი ესრებოდა იმ სუფრა, დიდი სუფრა იყო და. მერე როცა საიუბილეო სუფრად საკითხი დადგა, შემომთავაზა თამადობა. ანუ ეხა ეს უზარმაზარი. საერთოდ რა არის ისი, თვითონ მუხრანი იყო ძალიან კარგი თამადა და თამადობა არ არის არც ყოველსადღეგრძელ თამადობა მუხრანს რო უყურებ. თამადობა გაკვეთილია სკოლა, საქმეა, სადღეგრძელო არ უნდა იყოს ტრაფარეტური, სადღეგრძელოში სათქმელი უნდა კონდეს. რა არის აი ესეთი რაღაც მთელი თეორია ეს სუფრა და თამადობა. სხვათაშორის ბატონ მუხრანს ესეს რო უთხარი, არის ხოდა და აი კახეთში იყო ასეთი თელავში მეცხრამეტე საუკუნეში სკოლა ჰქონდა, ვიღაცას კაცი იყო, რომელსაც ყმაწვილებს კრებდა და ასწავლიდა სუფრის წესებსა და თამადობას. ასეთი შემთხვევა სპეციალური სკოლა თავისთვის, ესე იგი აი ეს ბახუტაშვილი იყო ბარათ კონსტანტინე ბახუტაშვილი, მახსოვს სახელი და გვარი. ახლომახლო სოფლებიდან მშობლებს ჩამოყავდათ ყმაწვილები, მოქონდათ თვითონ ხელა და ღვინო რაღაც დასაყოლებელი და ასე შემდეგ და ეს ასწავლიდა რა რიგის სუფრა რა წესით უნდა წარმართულიყო, სადღეგრძელო როგორ სადღეგრძელოში რა უნდა ეთქვა და ასე შემდეგ. ამას ტრადიცია იყო და ეს ძალიან მოეწონა ეს ფაქტი თავისთავად წაგი. შემომთავაზა თამადობა და ფაქტობრივად ეს იყო ერთ-ერთი ჩემ ცხოვრებაში, ალბათ ჩემს კარიერაში ერთ-ერთი სამახსოვრო დღე და შემდეგ ეს სუფრას ჩაწერა ხდებოდა და ირჩიეს, რომ ეს თითოეული სადღეგრძელო საუბარი მქონდა მუხრან მაჭავარიანზე, მუხრანის ბავშვობაზე, მუხრანის ოჯახზე, მუხრანის შემოქმედებაზე, უნივერსიტეტი და მუხრან მაჭავარიანი, მისი სამეგობრო წრე და მუხრან მაჭავარიანი და ასე თემები არის, ალკე თემები და ეს დაალაგდა სადღეგრძელოებად, მერე ამას პუბლიკაციისას დავარქვი ფიქრები მუხრან მაჭავარიანზე და ფიქრი პირველი, ფიქრი მეორე, ფიქრი მესამე. სამეთი ფიქრია სულ. აი ერთადერთი ამან გაერთიანებული მაქვს, ვიდრე ცაცალკე იყო სამღეგრძელო დედისა და დედმამისა და დისა და გავაერთიანე. და აი ესეთი რაღაცები იყო იცი აქ. არ იყო ეს, აი ერთ ფაქტს ვიტყვი, თქვათ ახლა ვახსენე, რადგან მშობლების სამღეგრძელო ვახსენე. უხრა მაჭავარიანს აქვს ძალიან ესეთი მოქნეული ფრაზა, იტყვის რომ მოქნეული სიტყვა და აქ მქონდა, იქ გაგონილი მქონდა ნანასგან ასეთი შემთხვევა, რომ
мама миси Иване Маджаварияни цудад иго турме. Хода меугле узис ктати да амшвилеб. Нугешиния Ваничка, нугешиния Ваничка. Рава нумешиния кало кутейши герми удивару дац. Не багаци. Хода, амшвилеб цехаме. Хода, а ес тквида вам, а и сайден модис, ис мокне ули ситва, да схарти азроне, ба енобриви азроне, ба и кеден, воджарки, да, да. Ага, ай асе, ай ецко. Ага, сулхан саба сад гердзоло, итва и кам. Спадашевис, дреса циксен, раши е сакмици, сулхан саба орбелияни, арц асети дзалиян, арги не тхам, ерти философа си его, Давид Гегешиде. Там антко асети рагацаро, сакартолоши, ори ни корцмин да, ерти рачаши да, ме оре галактионис поезияши. Сакартолоши, Давид Агмашенебелс, ори саклави, апс, ерти гелатши да, ме оре ана галандадис поезияши. Перни дамат гит кулце, дамат гит пехи холалман да, да, амастан дагашивит, мега мио аматеру, Сакартолоши Сулхан Саба Орбелианс ორი საფლავი აქვს, ერთი არის მოსკოვში სადაც არის და მეორე უნხრა მაჭავარიანის პოეზიაში მეკიდა. საოცრება. მართ. უნხრა ჩვენ დღეს სამას ის რო გონია, აი არიზული ამბავი როგორ შევიდა ლუდოვიკო მე-14-დან და რა გამოვიდა და იგივე. ეს ხო უნხრა მაჭავარიანის ფანტაზიაა, მაგრამ ისე ლამაზად დაგებული არ გვაქვს ჩვენ იმ მონაკვეთის ცნობები, მაგრამ ისტორიონმა ისეთი წარმოდგენა, ისეთი ლამაზი დახატა, რომ წარმოდგენა ზოგჯერ რეალობაზე მაღლა დგას. ეს ალექსი მაჭავარიანს უთქვამს მერე და მასაც მოგახსენებს სხვადასხვაშორის და საერთოდ როგორც მუსიკოს და აი ესეთი რაღაცა და სულხან საბა ორბელიანი მოხრან მაჭავარიანის გარეშე ვერ იქნებოდა ის რაც არის და მოხრანი სულხანის გარეშე ვერ იქნებოდა და ეს აი ესეთი რაღაცა აი წარმოდგენებზე როცა ლაპარაკობ და აი რას ამოისახვებ ანა კალანდაძისა ხარბატონო ასეთი მანან ასეთი და ამრო მუსიკას ვისმენ ერთ დილით და რაღაცნაირად გამახსენდა რიცის ტბა აფხაზეში. აი მუსიკის მოსმენისას მახსენდა უფრო წარმოვიდგა თვალწინ რიცა და დამთავრდა რა ეს მუსიკალური ნომერი და დიქტორი ამბობს, რომ თქვენ ისმენით ალექსი მაჭავარიანის რაღაცა ნაწარმოებს რიცის ტბა. მერტაში. ახლა ეს უთხარი ნეო ალექსი მაჭავარიანს, რომ შევხვდაო და მითხრაო თქვენ წარმოიდგინეთ, როცა ეს ნაწარმოები მე დავწერე რიცა ნანახი არ მქონდაო, მაგრამ აი წარმოსახვა ზოგჯერ რეალობაზე მაღლა დგას და უფრო რეალურია ვიდრე რეალობა და აი ასეთი რაღაცები და აი ამგვარი დამოკიდებულებით რაღაცებით მე ცადე ის საღამო ასე გადამება და ყველაფერი იყო ბატონო მოხრანი ერთ მას მოსონდა ასეთი სუფრა სადაც არის საქმიანი საუბარი სადაც არის სახელობითი სუფრა მაშინ უნდა შეძლოს თქვა ის ვისაც მიყავს ეს სუფრა რომ ის პიროვნება წარმოაჩინოს ისე როგორც არის რეალობაში სინამდვილეში არა ნახა ტრაფარეტული ცოცხლი გაგიმარჯოს არა ხო გენაცოლით ანუ თამადის ინსტიტუტი რო არსებობს საქართველოში ეგ არის აბსოლუტურად ეს არის ძალიან საინტერესო სერიოზული სპარესური ძალიან საინტერესო თემა არის მე ჩებოშუბაში მინახავს იმერეთში ეს უბრალოდ გლეხის ოჯახში აი როგორ დასვამენ პატარებს და როგორ აბა თქვის სადღეგრძელო აბა ესა და ასე შემდეგ ანუ დამოკიდებულება ამ ყველაფრისად იმ ღვინისადმი, სუფრისადმი, ტრადიციისადმი, ყველაფრისადმი. ყველაფრისადმი დამოკიდებულება, ეს უნდა იცოდეს ბავშვი. რაფეთნიერი ადამიანი ვრცანდებით, რომ აი ასეთ გუმბერაზებთან მეგობრობდით და ერთმა დითხანსაცოცხლოს ისინი კიდე არ ბევრი ცოცხალი არის შესული ამ წიგში, სახელები და გვარები და დღემდე აი ესეთი მეგობრული ურთიერთობა გაქვთ მაგათთან. მე ბედნიერი ვარ იმითაც, ბატონო გოგი, რომ მუხრან მაჭავარიანთან ერთადერთი შეხვედრა მქონდა. ერთ-ერთ ღონისძიებაზე
სადაც ბატონი მუხრანი იყო თავის ოჯახთან ერთად, მოსული აი ქალბატონი ნანაც ბრძანდებოდა იმ ღონისძიებაზე და მე ჩემი საკუთარი კომპოზიცია დავუკარი და ვუმღერე ცოცხლად მის ლექსზე დაწერილი და ეს იცით რომელი ლექსია მიწავჩემო შენი მიწავჩემო ვინც კი იცის გემო როგორ დავიჯერო თავს არ შემოგევლო და მე ბედნიერი ვარ რომ ეს ლექსი გახდა ჩემთვის შთაგონების წყარო და მე ბედნიერი ვარ იმით რომ მუხრან მაჭავარიანმა ეს რომ მოისმინა ცრემლები წამოვიდა და ეს ჩემთვის ჩემი ბიოგრაფიის ერთ-ერთი თუ არა ერთადერთი ეს არის უმნიშვნელოვანესი ფურცელი რითაც მე ვარ ამაკ და ეს სხვათა შორის მე აი ამ ღონისძიების შემდეგ ბატონი მუხრანი ძალიან მალე გარდაიცვალა და ისე გავიდა წლები რომ რატომღაც ეს სიმღერა ესე იყო თაროზე შემოდებული და წელიწად ნახევრის წინ ეს სიმღერა მე გავაცოცხლე და მე მინდა ახლა ვისარგებლო შემთხვევით და ეს სიმღერა შევთავაზო ჩვენ მაყურებელს ჩვენი უნიჭიერესი მომღერლის ციური მჭერლიძის შესრულებით მიწა ჩემო მუხრან მაჭავარიანის ლექსზე. ვინსკი იცის გემო როგორ დავიჯერო თავს არ შემოგებლო იმერეთო ქვემო იმერეთო ზემო სიყვარულო ჩემო სიხარულო ჩემო გრელო ძმა ქართლ გახეთო მესხე ჯავახეთო იმერეთო ქვემო იმერეთო ზემო სიყვარულო ჩემო სიხარულო ჩემო მეგრელო ძმაო ქართო დახეთო მესხეთ ჯავახეთო დიდგორი საველო ახლა ცრემლის მღვრელო ტრწანის სამეფო დღესაც გულის საქართველო სასოებავ ჩემო რა ვქნა რა გიშემო შენი მიწავ ჩემო ვიც კი ვიცის გემო როგორ დავიჯერო ავსარო შემოგელო დაუბრუნდით ეთერში ბატონო გოგი და თქვენ ახსენეთ წეღან ანა კალანდაძე და მე აქ ისეთი საინტერესო ეპიზოდები ვნახე თქვენი და ანა კალანდაძის ურთიერთობის
ერთი ესეთი ნიუანსი, რომელმაც მართლაც დიდი შტაბეშდილება მოახდინა ჩემზე, ერთ-ერთი უბილეზე, თქვენ თორმე მან გადმოგცათ თავისი წიგნი სასახსოვრად და წარწერას რო უკეთებდა, ესეთი რაღაცა ჩაილაპარაკაო, რომ ისო ვაიმეო, მეო არ მეხერხებაო წიგნზე წარწერის გაკეთებაო, არა და სხვებსო რა კარგად გამოზდითო და ბატონ გოგის უპასუხნია, რომ სამაგიეროდ ისინი თქვენსავით ვერ წერენო, გაბატონო არ. ეინანა დე ახალი არ გამომდის წარწერის გაკეთება არ გამომდის ლექსი წერენო საოცარი პიროვნება იყო. ფენომენი ანა კალანდაძის. მე ენათმეცნიერების ინსტიტუტში რომ მივედი 1978 წელი იყო. ხარბატონი ანა უკვე იქ მუშაობდა და ანა კალანდაძე იყო ცხადია ხო და ცხადი შეიძლება აი უხრანის დანას მე ესეს ანდარა მაგრამ არ სათქვამდი რომ არიან შემოქმედები, რომლებს შესახებაც ვამბობთ ჩვენ რომ აი დასაწყისი თქვა რაღაც შემდეგ შემოქმედებითი რაღაც წერვალზე ადის და დასწყისვლად ეტაპები მუხრან მაჭავარიანი და ანა კალანდაძე შემოვიდნენ ქართულ წერლობაში მუხრან მაჭავარიანი და ანა კალანდაძე. მერე არც გაზდილან არა მუხრან მაჭავარიანი დარჩა მუხრან მაჭავარიანი და ანა კალანდაძე დარჩა ანა კალანდაძე. ასეთი აი ეს ლექსები აი მუხრან მაჭავარიანი საბაროვ ახსენეთ 20 წლის ბიჭიც აქვს ამ ლექსს და ასე ქალბატონი ანას ის საოცარი ლექსები როა ის 20-22 წლის გოგონა წერს ამას და მოდივართ მერე ასე და საოცრება იყო სხვადასხვის ანა კალანდაძე ქონდა მე ესეთი რაც მაქვს წარმოდგენილი წიგნების ჩუქება უყვარდა შეიძლებაავდი გაჩუქება თავისი და აი ამ წარწერებში ჩანს ეს ურთიერთობა თქვა ბატონ გოგის გიორგის პატივისები მერე გოგის და ნინოს მერე სიყვარული და ანას და ეს შემთთვის არის ფასია თავისთავად რა თქმა უნდა და ჩვენ მქონდა ერთი შემთხვევა მე გამოვცემდი იმ ხანად ჟურნალს ჯეროვნებისა და ჩე საპრილი იყო და ჩემმა მკითხველებმა ფოთში მიმიწვიეს ამ ჟურნალის როგორც რედაქტორი და ვენის დღეები ჩაატარეს და მიიწვიეს ქალბატონი ანა და მე და ქალბატონი ანა აქედან ერთად წავედით და სამი დღე ვიმოგზაურეთ ერთად. ეს იყო ჩემი ცხოვრების ის სამი დღე, რომელსაც ვერაფერი ვერ გადაწონის თავის ანა კალანდაძესთან ერთად. აი ბევრი საინტერესო და წვრილმანები თითქოს წვრილმანი, მაგრამ ის არ არის წვრილმანი ნამდვილად. მივდივართ რიკოტზე და ახლა ჩვენი მასმედლები არიან ღოდიძის გოგონები არიან ინგა და ინგა ჩემი ასპირანტი იყო და შემოგთავაზე წავიხემსოთ არა რესტორანში არა აქ მანქანაში და მერე ამბობს ასეთ რაღაცას აი ესეთი რაღაცები ხშირად მყარდა ხოლმე რაღაც გახსენება რაღაცებს ავლი ზურაბიშვილმა მითხრა ერთხელ მე და შენ ნათესავები ვართო ეხლა სად ავლი ზურაბიშვილი ეს გიზელელი კაცი და სად ეს გურული იმერეთში გაზრდილი ახალგაზრდობაშიო შენ სოფელში მუშაობდი და ამიტომ ვარ ჩვენ ნათესავები ეხლა ეს ლოგიკა ხუმრობა ნარევი ძალიან საინტერესო და ეხლა ისთვის მოყავს აი ჩვენ მეტი გვეთქვის ასეთი ტრაპეზი მივიღეთ ერთად გზაში სადღაც კაპოტზე აი ესეთი რაღაცები ისოდა ხოლმე საინ გახსენება და ძალიან ბედენიერი იყო სხვათაშორის აი შეხვედრებით. ჩვენი საოცარი მწერალი, რომელიც გამორჩეული თავისი დიქციით, თავისი საოცარი დიალექტით, იმერულით, ოტია იოსელია. რომელზეც თქვენ საოცარი მოგონებები გაქვთ აქ? ოტია იოსელიას პირადად მაშინ არ ვიცნობდი, როცა მიწერეს ღია წერილი. რა ხდება ქართული ენის პრობლემები აირია ძალიან. ეს არის ამ საუკუნის დასაწყისი შეუტიეს ქართულ ენას და ამ დროს ოტია იოსელიანს 90-იანი წლების ბოლო და ჰქონდა რამდენიმე წერილი ესეთი აი საიდანაც ქარი მოუბერავს დედა ენას იქიდან უნდა ჩამოვეპაროთ და ასე შემდეგ და ოსო ერე რასაკეთებ შენ ვინ ხარ შენ რა უკლება გაქვს ასე მოიქცე ჩემზე რას ჟუტუროფო ო ასე ჩე ხო ეს ასეთი რაღაცა და მივწერე წერილი
და ეს იყო რაღაც ხერხი, იყო ასე თქვა ჟურნალისტური, რომ მინდა იმ თემებზე საუბარ და ბატონო ოდია, აი ასეთ დღეშია ქართული ენა, ბატონო ოდია ასეთ დღეშია, ეს არის ვიდრე გაიცნობთ, ხო ბატონო? პირადად არა ვარ, პირადად არაცნობთ, ხო? ხო, და არა, და ჩემი იძმის ვახტანგის მეგობარი იყო სტუდენტობის დროინდელი და შემხვევით ვერ შევდი, იზუგეის გვიშტიფშია, მე ახალი ასე შემდეგ. Ну, мере мис мцэрс მე ისევ გაზეთით მიпасუხეს ქუდზე კაცი ასეთი წერილი. სხვათაშორის ეს ჩემი წერილიც არ ვივარგებთ ჩვენ დაშორიშორებული ასე მომწერა და აი ეს აი წერილი, იმის წერილი ქუდზე კაცი, მერე შეწყვილდა და ბევრმა გაზეთმა გადაბეჭდა, ეს არის 2004-5 წლები. Да мере, ну, შევხვდით და მერე რამდენიმე ღონისძიებაზეც ერთად ვიყავით, მაგრამ საერთოდ ამ კაცთან ურთიერთობა ეს იყო რაღაცა ფეიერვერკი. უნდა უსმინო, არ გასმის ლაბარაკს. ყვება და ყვება. უნდა უსმინო. ამოუწურა. საოცრება არის. ის იყო, სხვათაშორის აი თქვენ როდგეთ ასე ვჯუტურობო. ასეთია, ვინ ხარ შენ, ბიჭო, და მერე ის დიალექტური ფორმა. საკუთარი თავისადმი აი ესეთი დამოკიდებულება, ირონიული დამოკიდებულება მას იმ თემაზე და რაღაც უცნაური სტილისტური ხერხი იყო ეს, რო ყურადღების მიქცევისა და იმ თემის გახაზვისა. აი ამას მიაქცია. ეს აკაშუძე კონდა მაშინ ესეთი მახსოვს ის პერიოდები ბატონო. რა საკეთებ, ვიცი შე ვიხარ შენ, სად მიხარ ჩემი ქვეყანა, საით მიხარ ჩემი ქვეყანა, გამოქვაბულისკენ მიხარ ჩემი ქვეყანა და იმასაც იმანას საერთოდ ოხერი ენა კონდა მეთხრა. კი, მაგრამ წინა გამოქვაბულისკენ. გამოქვაბული, გამოქვაბულია შეგაც გძებს გამოვედი იმ გამოქვაბულიდან და კიდე გამოქვაბულში და აი ასეთი რაღაცები. ბატონო გოგი, თქვენ ახლა წერა ნახსენეთ, რომ ვიდრე გაიცნობდით აი ცხოვრებაში ესე ოდია იოსელიანს, მანამდე ჰქონდათ წერილობითი მიმოწერა, ხო? აი ახლა საუბარმა მოიტანა და რამდენჯერ ვიფიქრე ამაზე, რომ დღეს წერილის ფენომენი, თვითონ წერილი, აი ეს დაიკარგა. აი მე წავიკითხე თქვენი და ბატონი ოდია იოსელიანის მიმოწერები აქ და ეს არის ერთი წიგნი. ეს არის აკადემია ერთი უნივერსიტეტი. ანუ რა, ეს რა თქმა უნდა ალბათ თანამედროვე ტექნოლოგიებმა მოიტანა ეს, რომ დაიკარგა და გადავედით ამ ტელეფონებში, რაც ძალიან ცუდი, ხო ასეა ბატონო გოგი? იმდენი საიხა ძეგან დავით კლიაშვილი რო ვახსენეთ ჩვენ და დავით კლიაშვილის მოწერა სერგომ და სერგოს მიწერა დავით კლიაშვილმა და იქიდან ავიღეთ ის პრინციპები, რა უნდა დაეთოს საფუძვლად მემო, რომ აი დღევანდელ დღეს ეს აღარ შეგდებოდა. სწორედ იკარგება ეს. საერთოდ ეს ეპისტოლარული ჟანრი გაქრა ფაქტობრივად არა და იმდენი საინტერესო რაღაცეები შემოგვინახა. ეხლა კითხულობ თქვათ აკაკისა და ილიას, ილიასა და აკაკის, იაკობისა და აკაკის, იაკობისა და ილიას მიმოწერები. საოცარი რაღაცა არის. ეს თვითონ მათი პიროვნული ხასიათის, ბუნების, იმ საკითხისთვის, რასაც ის, აი ერთი ასეთი წვრილმანი დეტალი თითქოს. იაკობი წერს ილიას, თბილისში ხდება ესა და ვიღაცის ხელით გაუგზავნა ილია ჭავჭავაძეს წერილი, რომ რაღაცაზე გამწყრალია. თანა ამათ ქონდათ ეს ურთიერთობები, რომ ხო, ერთმანეთს სამდე ახავთ, ერთი აფასებენ, მაგრამ თუ საქმე მოითხოვს, რა თქმა უნდა, მკაცრია ერთი მეორეს მიმართ. და ყვებიან რედაქციის წევრები, ილია შევიდა კაბინეტში და პასუხი უნდა გაატანოს, ვინც მოიტანა იაკობის წერილი და პასუხს ახლავე ითხოვდაო. ჩუ გადის 1 საათი, 2 საათი, 3 საათი, არ გამოდის ილია და ესენ ძელოდებიან, ეხა პასუხი უნდა წაიღოს იაკობთან. გამოდის, გამოიტანა რამდენიმე წინადადებიანი პასუხი და დავინახეთ ოთახში გადახეული ფურცლები ყრია უამრავი. და ამბობს ასეთ რაღაც, ეს წერილი არსებობს, რა თქმა უნდა, და ამბობს
ის რაც იაკობის სახელზე დაიწერება განსაკუთრებულ ყურადღებას იმსახურებს, სადანაც ის მომავლისათვის მას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს ჩემთვის არ იწერება და მისთვის. აი ამ პასუხისგებლობით უდგებოდნენ ყოველ სიტყვას. აი ვთქვათ, ეს ცნობილია, ეს წერილი შემონახულია. სულ გაზეთის დაარსებას აპირებს ვიღაცებს გაუგზავნა აილიამ შაბლონური წერილი, რომ გავნა გამოვცეს გაზეთი და ითანამშრომლე და აკაკის ხელნაწერი შენ ერთადერთი აკაკი ხარ. ახლა ეს რომ არ ყოფილიყო ეს წერილი, ეს დამოკიდებულება კი გვეცოდინებოდა, მაგრამ ეს უკვე დოკუმენტი. რა თქმა უნდა. შენ ვერ გაკადრებ იმას, რასაც ვაგზავნი სხვას, იმიტომ რომ შენ ერთადერთი აკაკი ხარ. საოცარი დასტურია ობიექტური და დოკუმენტალური. როცა ამაზე ვფიქრობ, აი ეს არის ფოტოშოპის აქვს. რეზოინანიშვილზე არის, და რეზოინანიშვილმა დაიჩივლა ერთხელ, რომ ჩვენ ნუ თუ ჩვენი მეგობრებიო და ჩვენი ჩვენს მომაში არაფერს კითხულობენ ერთმანეთისას, რომ არაფერი აღაფრთოვანებთ, ასეთი ხმამაღლა ერთი მეორის ქებას ერიდებიანო. ეს თქენდა გულს რეზოს. ამ დროს ეხლა მაგალითი გვაქვს ჩვენ მე-19 საუკუნისა, საოცარი მაგალითები. აი როგორ ახასიათებს ერთი თანამედროვე მის თანამედროვეს, თქვათ, იაკობ გოგებაშვილი აკაკი წერეთელზე რას ამბობს, თქვათ, რომ აკაკი პატარა საქართველოა, ნუ ახლა საოცარი ის. სასაული. რა არის მამულიშვილობა, ხო? აი ვიღაცას ხო უნდა უცნა. აკაკი არის განხორციელებული მამულიშვილობა. აი ეს არის მამულიშვილობა. აი შეხედე იმას და ეს არის მამულიშვილობა. რა არის ვინ რა შემოქმედებაში რას წარმოადგენს? აკაკი არის ფეხადგმული იალბუზი ქართული წერლობისა. აი ესეთი რაღაცები. და ამ დროს აკაკი წერეთელი წერს იაკობზე. ჩემი და ილიას ღვაწლი რამოსატანია იმ დიდ ღვაწლთან, რომელიც იაკობს მეუძღვის ქართული ენისა და ქვეყნის წინაშე და იაკობ გოგებაშვილი ღირსია იმისა, რომ სიცოცხლეში ქართველმა ხალხმა ძეგლი დაუდგა. საოცარი რაღაცე, მაგრამ იყვან მეორე მხრე და დაუნდობლები ერთმანეთისადმი თუ პრინციპულს აგეთს, აგეთ ენაურს აგეთს ჰქონდა აკაკისა და იაკობს საოცარი კამათი. მაგრამ მერე ბოლოს რა სიტყვის იაკობი? მანამდე ჩვენი კარგი ნაცნობობა მეგობრობაში გადაიზარდა, როცა ეს კამათი დავასრულე. ეს საქმიანი ხალხის დამოკიდება, ეს არის მამულიშვილური დამოკიდებულება და ასე შემდეგ. და ჯერ წერილის კულტურა ხო ეს საუკუნეების წინამდელია და ჯერ მარტო ვეფხის ყაოსნი ყველაფერს თავი დავანებოთ შოთარის თავის ვეფხის ყაოსანში. ავთანდილის წერილი და თვითონ უსტარი, ხო, თვითონ ეს. ეს დღევანდელი დრო მობილური დაუნე გამოდადა და ეს შედევრები აღარ როგორ ჩანს, აი ეს ეპისტოლე სვათაშვილის ბევრი რამ არის ეხლა, აი ბარათაშვილზე როცა ვლაპარაკოთ, ბარათაშვილის შესახებ რაც კი ვიცით, ეს არის აი ეს წერილებიდან და საოცარი რაღაცებიდან. რომელმაც შემოგვიღო. ხო, თავის დავაცხადე, ახლა ვერ მივხვდი იმ დროს, იმიტომ რომ არ ნომიშვირი ეს დრო წავიდა, მაგრამ ამას თავისი ფასი აქვს, თავის დავას და დღესაც ალბათ მაინც რაღაც სახით, აი ამ სახით თუნდაც აა მნიშვნელობა ძალიან დიდი მნიშვნელობა. ხო, მე აფხვატილად მოახდინე პროვოცირება იმისა, რომ ვოტია ჩავრთე ამ საქმეში და ამას ძალიან სერიოზული შედეგი ჰქონდა იმ დროს. კი ბატონო. ახლა შემოძვირფასებო. ბატონ გოგისთან საუბარი, ეს დაუსრულებელი და ამოუწურავი პიროვნება და თელკუიაროვი საუბარი ნამდვილად აღმბეზდება, თუმცა გადაცემას თავისი ფორმატი აქვს, მაგრამ როგორ შემეძლია ახლა გვერდით ხავდეს მე ბატონი გიორგი გოგოლაშვილი და არ ვისაუბროთ იმ სანუკვარ ფენომენზე, რასაც ქვია დედაენა და აი დედაენის ზოგადად დამკვიდრებაში დღეს რო სკოლებში არსებობს დედაენა, თუმცა ყველა სკოლაში არა, აი ამ პროცესში და ამ ფაქტში უზარმაზარი წვლილი მიუძღვის ბატონ გოგი გოგოლაშვილს და მე მინდა ახლა ბატონ გოგი ზოგადად დედაენას შევეხო.
ნახოთ. კი ბატონო, დიდი მადლობა. და ცოტა პრობლემატური კუთხითაც ვისაუბროთ, რატომ არის რომ ზოგიერთ სკოლაში სხვა ავტორები ზედა ენა არის შეტანილი, რატომ არის, როგორ მოხდა ეს და მე ვიცი თქვენი დიდი ომი და ბრძოლა იმისათვის რომ ზედა ენა დაბრუნებულიყო ქართულ სკოლებში. სხვათაშორის 2026 წელს 150 წელი უსრულდება დედაენას, 2 წელიწადში. ეს უზარმაზარი თარიღია, 100 წლის თავზე ძეგლი დაუდგით დედაენას და ახლა ნახოთ 150 წლის თავზე რას ვიზამ. ეს სიგნი არის საოცარი ვედის სიგნი. როცა ეს სიგნი გამოვიდა იმ დროისათვის საქართველოში იყო დაახლოებით, ეს არის აი თქვენ რომ გახთ, ეს არის პირველი გამოცემა. იაგობ გოგებაშვილის დედაენის 1876 წელი. ბატონო, მე უბრალოდ მინდა ვახსენო, ვინც ეს წიგნები მე მაჩუკა, შესანიშნავი ქალბატონი, ღვაწლმოსილი პედაგოგი, რომელიც დღესდღეობით ამერიკაში ცხოვრობს, ის ცოტა ხნის წინ ჩამობრძანებული იყო თბილისში, ჩვენ ის ჩემი უფროსი მეგობარია, მე ამაყივ რამით და მან დამპატიშა თავის ოჯახში, ბატონო გოგი, მივედი და აი ეს საოცარი საჩუქრები მისახსოვრა და მე დღეს მოვიტანე შეგნებულად ჩვენს გადაცემაში ამ ქალბატონის სახელი და გვარია დოდო თელია, ძალიან სტაჟიანი, გამოცდილი, დიდებული პედაგოგი, უნიჭიერესი ქალბატონი და ვეფერები აქედან და დიდი მადლობას შეუერთეთ. ჩემი მადლობაც შეუერთეთ თქვენს მადლობას. ეს არის პირველი გამოცემა დედაენის 1876 წელს და ეს არის მერე აქ არის ორი ნაწილისაგან შედგება, საკითხავი საანბანე ნაწილი და საკითხავი. მერე გააყო იაკობმა 1906 წელს უკვე ცალკე გამოსცა საკითხავი საანბანე, იმიტომ რომ ამას უფრო იყენებდა, იმიტომ წერაკითხვის სასალებად და რომ იაფი ყოფილიყო და ხელმისაწვდომი. იმ დროისათვის დაახლოებით 10 სახელმძღვანელოა, როცა გამოდის და დიმიტრი პიფიანი იყო სახელმძღვანელოების რაღაც ექსპერტი იმჟამინდელ საქართველოში. რამდენიმე საანბანე სახელმძღვანელო გაანადგურა მოსპო, უარგისი იყო და ამაზე ამბობს, რომ ეს არის ძვირფასი წიგნი, რომელიც ქართველობამ უნდა ხელისგულზე აიღო და ასე შეეხეს. და შემდეგ გრძელდება. ერთი რა არის იცით, ყოველთვის სწავდა მტერი ამ წიგს რატომ, იმიტომ რომ ეს იყო ძალიან დედა, დღესაც ასეა, სახელმძღვანელო ძალიან სარფიანი ბიზნესია. გოგებაშვილი იტყოდა კუჭის პრინციპი და სახსრის ტრფიალი დაღუპავს ჩვენს განათლებასო, იმიტომ რომ ფულის მაძიებელი, სიმდიდრის მაძიებელი ამას ცდილობს და მოკლას ეს გაანდოს განზე და თავისი უარგისი დახოს. შემოიტანოს. ეს ბრძოლა და იტყვის ასეთ რაღაცას იაკობი, რომ მე გაცილებით მეტი დრო და შრომა დამეხარჯა იმის დაცვაში, დედაენის დაცვაში, ვიდრე მის შედგენაში. ნუ იაკობმა იბრძოლა და შემოგვინახა 1912 წელს იაკობი ტოვებს ამ დედაენას, ეს თავის დედაენას. 45 გამოცემა სპათაშვილის საოცრებაა, ესე მილიონ ნახევარს ავეზე ავიდა, ეს იმ პატარა საქართველოში მილიონ ნახევარი ტირაჟი საერთო არის ზღაპარი, მაგრამ მერე დაუტოვა ანდერძით ეს წერაკითხვის საზოგადოებას, რომ და ანდერძი წერია, თქვა რას, როგორ უნდა მოხმარდეს შემოსავალი და სხვა და სხვა. და არ ყოველგვარი ცვლილება უნდა შეიტანოს წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების გამგეობის 3/4-ის ნება, ანუ შვისაც რა უნდა ამ ცვლილების შეტანის უფლება არ აქვს. 1925 წელს გამოვიდა დედაენა, რომელსაც აწერია გოგებაშვილის სახელი ავტორი, შეწყდა შემდეგ 35 წლიდან იწყება გოგებაშვილის მიხედვით უკვე, ეს არის ვახარია ციციგურის გამოცემა უცნაური შეცდომებით და შენიშნე შესწორებებით და მე 54 წლიდან გამოდის ეგრეთ წოდებული საბჭოთა დედაენა. ეხა რაშია საქმე იცით? საბჭოთა დედაენა მე რატო ვახსენე, ასე იწერებოდა. საბჭოთა თემატიკა შემოვიტანეს, ლენინი, სტალინი ადრე ბერიაც ისწავლებოდა და ასე შემდეგ და
ხოგებაშვილი კიდე ამბობს ასეთ რაღაცას, რომ საანბანე წიგში პოლიტიკა არ უნდა შევიდეს. ეს არის მთავარი და ასებითი. ეს იგნი ასეთივე იქნებოდა მე რომ დამეზარა ერეკლეს დროს, ანუ აი ამაზეა საანბანე. და მერე დაიწყო 70-იანი წლებიდან 80-იან წლებში ხდება რა? გამრავლდა გამომცემლებები, ბევრი გამომცემლობა კერძო გამომდა და ყველა მაიღო გოგებაშვილის წიგნი, 1000-ზე მეტი წიგნი გამოვიდა დედაენისა, სხვადასხვა ავტორები ეწერებიან გოგებაშვილის მიხედვით. 2009 წელს ჩატარდა კონკურსი განათლების სამინისტროში გრიფირებაზე, 9 დედაენა იყო შემოტანილი არცერთის ავტორად არ ეწერა გოგებაშვილი. მაგრამ ეხლა საქმე კიდევ უბედურება მეორე რა არის, იცი? ვიღაცა როცდილობს რომ ამის საფუძველზე გააკეთოს წიგნი, რომლის ავტორი თვითონ დაეწერება, უნდა შეცდომა შეიტანოს, შესწორება, თორემ ვარ შეასწორა რაღაცა და თავისი არ ჩაამატა სახელს რა ხოაწერს ავტორობისას და ნუ ამას მოყვა ძალიან დიდი პრობლემები შექმნა ამან. და ფაქტობრივად განდევნა სკოლიდან გოგებაშვილი მართაჩი და შემდეგ იქნება ჩამოდის საქართველოსში პეტერბურგიდან არის ასეთი мама კონსტანტინე გიორგაძე დეკანოზი არის წინვალე პიროვნება და მისი ინიციატივით ჩვენ შევქმნით გოგებაშვილის საზოგადოება 2007 წელს. და ვაკეთებთ შემდეგ, აი მე ეტაპობრივად ვიტყვი რა გაკეთდა და როგორ მოხდა ის დაბრუნება ზრუნავთ, იმიტომ რომ ვერნაირად ვერ მოვერიეთ ჩვენ იმ ავტორებსა და გამომცემლობებს. არათქმა მართლა. და გადაწყდით ასეთი რაღაცა, რომ მიგვენიჭებია ავზარეთ კულტურის სამინისტროში შუამდგომობა, რომ დედაენას მინიჭებოდა არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი. ეხლა არის ასეთი საერთაშორისო კონვენცია UNESCO-ში. ძეგლს იცავს სახელმწიფო, თუ ეს სტატუსი ექნებოდა. და 2013 წლამდე ამასაც ვერ მივაღწიეთ. მე 2013 წელს გურამოდი შარიას წყალობა იყო, მინისტრი იყო ბატონი გურამი და დაგვიდგან ხარში და 2013 წელს მიენიჭა დედაენას კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი. მე თავრობაზე უნდა გადანილიყო რომ ეროვნული ძეგლის სტატუსი მინიჭებოდა, ანუ დამტკიცებოდა. 2014 წლიდან არის არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ეროვნული ძეგლი, რომელსაც იცავს საერთაშორისო კონვენცია, რადგან არშველის არაფერს. ისევ გამოცემენ ისევისა და გრძელდება ეს პროცესი. გრძელდება. ამის შემდეგ რა ვქნათ, აი მე ვთქვით ასეთი რაღაცა, რომ რადგან ანბანის სწავლების სწავლებას მიენიჭა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი, მოდი ანბანის საკითხი დავსვათ. ქართულ ანბანს მიენიჭა და ეს შევიტანეთ ქართული ანბანის ერთ-ერთ ელემენტად დედაენა. ქართული ანბანი წარმოადგენთ მე UNESCO-ში, მე რა წარმოადგენთ, წარადგენა კულტურის სამინისტრო და შესაბამის ორგანოები, ჩვენი ინიციატივაა ესა და დღეს ქართული ანბანს არის საერთაშორისო კულტურული მემკვიდრეობის საკაცობრიო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი. ერთადერთი ანბანი მსოფლიოში. ამდენ ანბანს შორის და ამის შემადგენელი ელემენტი არის დედაენა. არშველის ესეც. არშველის ესეც, იმიტომ რომ ისევ ძალიან გამწარებით იბრძვიან რომ დატონო და შეინარჩუნო და დამკვიდრონ ის თავის სახელმწიფოებს და არის რამდენიმე გამომცემლობა განსაკუთრებით აქტიურობდა და შემდეგ გვითხრეს უკვე ეს იყო ძალიან საინტერესო ბოლო ეტაპი რომ იქნებ საკანონმდებლო უზრუნველყოფა შევძლოთ დედაენის არას ნიშნავს პარლამენტში მივაღებინეთ კანონი დიდი ბრძოლა იყო ამის შესახებაც რომ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის საფუძველზე თუ გაკეთდება სახელმძღვანელო დედაენა არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, ხო, რომელსაც აღიარებს UNESCO. თუ გაკეთდება სახელმძღვანელო, ეს სახელმძღვანელო უნდა გააკეთოს განათლების სამინისტროს სპეციალიზებულმა კომისიამ და განათლების სამინისტრომ უნდა მიანიჭოს გრიფი. ამას დავარქვიდეს, ეს კანონი იქ როგორ არის, იცი? დედაენა იქ არ წერია კანონში. კანონში შევიდა რა? არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის საფუძველზე შექმნის სახელმძღვანელოს, პატრონობს სახელმწიფო და აკეთებს სახელმწიფოს
აი ასე და ეს კანონი მივაღებიათ, რომელსაც ძალიან დიდი წინააღმდეგობა შეხვდა. მიიღო ეს კანონი, შემდგომ მაშინ იყო მინისტრი მიხეილ ბატიაშვილი, შექმნა კომისია 19 წელია. და ამ კომისიაში მეც გახდით და ამ კომისიამ აი ამ წიგნის საფუძველზე 1912 წელს გამოცემული დედაენა გადაამუშავა. ეხლა ამ კომისიაში იყო თქვა ვინ? აკადემიკოსი ავთანდილ არაბული, ზექალაშანიძე, ზაზა აბაშიძე და რა ვიცი, ბევრი ესეთ ცნობილი მეცნიერი, პრაქტიკოსი, პედაგოგი, მხატვარი, ფსიქოლოგები და ასე შემდეგ. და ამ კომისიამ გადაამუშავა ეს წიგნი. ეხლა ბევრი ბევრი საკითხი დღესაც შეიძლება სადავო იყოს, მაგრამ ჩვენ თავარია პირველი გამოცემა გავაკეთეთ ამისი და თხოვეთ მერე სკოლებს, რომ იქნებ მოგცეთ შენიშნები, რომ ეს არის რომელსაც აწერია, რომ დედაენა შედგენილი იაკობ გოგებაშვილის, ეს დაბრუნდა სკოლაში. მაგრამ ეხლა მეორე საკითხია, სკოლაში ხო იყო სხვა ალტერნატივა მანამდე სანამ ეს შეგვიდა? იმათი ავტორები ახლა დადიოდნენ და ამბობდნენ, ეს არის უბრალოდ საჩუქარი და დამატებითი სახელმძღვანელო, ძირითადად ეს არის და აი ამას დაჭირდა კიდევ დიდი და დღეს არის ახლა განათლების სამინისტრო ვიშებ დააგზავნა სკოლებში, რომ ამ გოგებაშვილის სახელმძღვანელოც არის ერთ-ერთი მთავარი ძირითადად ვერეთქი იმას, რომ მიღა თუ გრიპია გადააგდე ის. აი ასეთ უბედურ დღეში აღმოჩნდა იაკობ გოგებაშვილის დედაენა და ღვთის მადლით 2020 წლიდან უკვე ყველა საჯარო სკოლაში განათლების სამინისტრო აძლევს საჩუქრად ბავშვს ყველა საჯარო სკოლაში. საჩუქრად აძლევს. მას აქვს უფლება აგრეთვე აიღოს ალტერნატიული. დღეს ახლა რაშია საქმეში? ალტერნატიული სახელმძღვანელო დღეს ორიცა გოგებაშვილია და მეორეა როდონა. ქართული ენა ქვია იმას როდონა ეს. ეხლა აქ არჩევანის გაკეთება არ ვიცი როგორ კეთდება, რის მიხედვით. აქ არის აიათი იწყება და აიაზე შეიძლება მილიონი დამყარდეს საუბარი. იქ იწყება აკლემი, აკვარიუმი, არწივი, პირველი გაკვეთილი და მერე ასე მიდის. ეხლა და ჯერ წერის ელემენტებსაც არ სწავლობენ. ეხლა რაშია საკითხი? დიახ. არჩევან საკითხებს მასალებელი. ეხლა ისინი გვეუბნებიან ჩვენ იმათი იმ სახელმძღვანელოს მესოვრები, რომ 100-ია ევროპაში. გოგებაშვილი წერდა ჯერ კიდევ თავის დროზე ძალიან საინტერესოდ. მან იცოდა რა ხდებოდა ევროპაში. იქ როგორ არის ჯერ კითხვა, შემდეგ როცა გაიწაფება კითხვაში, მერე შემოდის წერა. გოგებაშვილი აწყებიებს ერთდროულად წერას და კითხვას და რატო? აი ეს არის გოგებაშვილმა დასვა ესა და ნუ დღეს ამას ჩვენ ჩაულებრივად სადავოთ, ეს არ არის და რატო? იმიტომ რომ ქართულად რასაც წერთ, იმას ვკითხულობთ. რასაც ვკითხულობთ, იმას წერთ. წერა და კითხვა ემთხვევა ერთმანეთს. ბავშვი როცა ხედავს ნახატს, ეს რა არის? გეუბნება, ეს არის ყვავილი ია, ესე იგი ქვევით წერია ია. ხედავს, არის თითი დახატული, ქვევით წერია თი, საათი და ასე შემდეგ. დედაენა ის წიგნია, რომლითაც ქართველი ბავშვი წერა-კითხვის სწავლას იწყებს. არა ანგანის ათვისებით, როგორც ეს სხვა ენებს ახასიათებს, არამედ ორადორი ასობგერით და პირველივე წუთებიდან ბავშვი არ მხოლოდ სიტყვის, არამედ სრული წინადადების შედგენას იწყებს. ეს ჯადოსნური ასოებია ა და ი. არსებობს ლეგენდა. იაკობ გოგებაშვილს დიდხანს უფიქრია, როგორი უნდა ყოფილიყო წიგნი, რომლითაც ბავშვი ცოდნის სამყაროს ეზიარებოდა. ადრე გაზაფხულის ერთ მშვენიერ დღეს, როდესაც მწერალი მდელოზე იჯდა და ფიქრს მისცემოდა, პატარა გოგონას ხმა გაუგონია, რომელიც მისკენ ყვავილით ხელში მიირბოდა. აი ია, ძია იაკობ, აი იაო, იძახდა გოგონა. იაკობ გოგებაშვილი წერს. დიდი სიხარულით მივეცით პირველი ადგილი სიტყვას ია თავისი სურათით, იმიტომ რომ ანბანის სწავლის დაწყებისთვის მეტად მოსახერხებელი სიტყვაა და ბევრი ღირსებაც აქვს.
პირველი ღირსება ის გახლავთ, რომ ეს სიტყვა შედგება ორი ხმოვანი ასოსაგან, რომლებიც გამოსათქმელად ადვილნი არიან, დასაწერად არაძნელნი და შემდეგი გაკვეთილისთვის ფრიად საჭირონი, რადგან ამ ასოების შემწეობით ადვილად სდგება სიტყვები და ფრაზები, უმათოდ კი მათი შედგენა შეუძლებელი იქნებოდა. მეორე ღირსება ის არის, რომ მარტო ამ ორი ასო შემწეობით ადვილად სდგება ორი სიტყვა და მათგან ფრაზა. ამის გამო ბავშვი პირველსავე გაკვეთილიდან სწავლობს არა მარტო ორ ასოს, არამედ მაშინვე კითხულობს სიტყვებს და ფრაზას ამ ასოებისგან შემდგარს. ამის გამო ეს უძვირფასესი რამ არის ანბანის დაწყებისთვის. ბევრი ენა მოკლებულია ამგვარ მოხერხებულ სიტყვას, წერს იაკობ გოგებაშვილი. ევროპულ ენებში რა ხდება? ევროპულ ენებში ერთი და იგივე ბგერა შეიძლება გადმოიცემოდეს ორი ასოთი, სამი ასოთი, ოთხი ასოთის კიჩე მაგალითად და ასე შემდეგ. ერთი და იგივე ასო იკითხება სხვადასხვა პოზიციაში სხვადასხვა გვარად და ასე შემდეგ. ამის გამო ბავშვი თავიდან ვერ ისწავლის ეს არის, ე არის, ი არის, რა არა. ამიტომ ჯერ უნდა დაიხსოვოს მან სახელი სიტყვისა როგორც სურათი და მერე როცა გაჯდება ეს მის გონებაში, მერე უნდა დაშალოს ასე სირთულეა ისთვის. და ამას როცა უთხრეს გოგებაშვილს შენ რა კარგად გაგიკეთებია და ეს აიღია როგორ კარგი აღმოჩენა გაგიკეთებიაო, გოგებაშვილმა უთხრა, ეგ არ არის ჩემი ოსტატობა, ეგ ქართული ენის სიკეთია, ენა ჩვენ ასეთი კარგი და მე დამაბრალებთ იმას, რომ ეს კარგად იწყება დედა ენა. ეგეთი კაცი იყო, საოცრებო. და ღვთის მადლით, ესე იგი ზუსტად 1925 წლის მერე ფაქტობრივად საუკუნის შემდეგ დაბრუნდა სკოლაში დედაენა გოგებაშვილის ავტორობით და არა გოგებაშვილის მიხედვიდან, გოგებაშვილის მაგვარად აგებული და არის ასრულდა ოცნება როგორც პოეტია. არის, მაგრამ როგორც ჩანს მაინც ჭირდება ყურადღება და ჭირდება და ეხლა ვერ ვამოთ რომ ისევ არის, რატომ ირჩე, მე არ ვიცი ის მასალებელი როგორ დამიმტკიცებს იმას, რომ აიას რაღაცა აკრემი და აკვარიუმი ჯობია ვიღაცა, მაგრამ რა არის, გამომცემლობა არის, ავტორი არის ვიღაცა და იმათ ესე აძლევს ხელს. ასიას, ასე სახლის პრიალი და ქუჩის პრინციპი როგორც იყო და იაკობ გოგი. ერთო ჩემო ბატონო გოგი, ძალიან საინტერესო მოსაუბრე ხართ და მოკლედ საოცრად საჭირო თემებზე საუბრობთ და იმ ქალბატონმა წერან, რომელიც ვახსენე, პედაგოგმა, რომელმაც ეს წიგნები მაჩუქა, ასევე მაჩუქა იაკობ გოგებაშვილის საღმრთო ისტორია, რომელიც არის კლასგარეშე საკითხავი წიგნი. ესე იგი, რო გადავხედე, ვარ მოხიბლული. არ შეიძლება აი დაუშვათ ეს წიგნიც რო დაბრუნდეს თანამედროვე ქართულ სკოლაში. ეხლა ამ წიგნის ისტორია, ამაზე კარგი რა უნდა წაიგოს. ისტორია არის ძალიან საინტერესო ამ წიგნისა. იაკობ გოგებაშვილი წერს საღმრთო ისტორიას ბავშვებისათვის, ქვეყნის გაჩენიდან ბიბლიას აკეთებს ბავშვებისათვის წერს და ენი საბავშვო ენი. მაგრამ მოხდა ასეთი რა, სხვათაშორის გოგებაშვილს უკიჟინებდნენ, რომ არ ებზვის სხვას და არავის არ აკარებს სკოლაში. გოგებაშვილმა უთხრა, თუ დაწერთ უკეთეს წიგნს, მე მოგეხმარებით რომ შემოვიდე სკოლაში, ოღონდ ჩემსაც გადადებ. საღმრთო ისტორიას რო წერდა იაკობ გოგებაშვილი, ამ დროს გაიგო, რომ მისი ერთ-ერთი მეგობარი გიორგი იოსელიანი აკეთებდა ისევ საღმრთო ისტორიას. თავისთვის, თავი თვითონ ეს რო გაიგო იაკობ გოგებაშვილმა, აი ეს წიგნი, თავის თითქმის დამთავრებული წიგნი გადადო გვერდზე, მიდის გიორგი იოსელიანთან, მეგობრობდა მასთან და ეხმარება მას იმ წიგნის გამოცემაში.
ეს ხელნაწერი დაგჭა და გასული საუკუნის 80-იან წლებში გამოიცა ეს წიგნი. ერთხელ რა საინტერესო ისტორია. იაკობის სიცოცხლეში ეს წიგნი არ გამოცემულა. არ გამოცემულა. ერთხელ და ეს არის ბადაშორის მაგალითი იმისა, რომ იაკობი ებძოდა სხვას, სხვას კი არ ებძოდა. უცხოდა უკეთესი თუ გამოვა დედაენას ვერ დაუთმო, იმიტომ რომ უკეთესი ჯერ არ არის. არ არსებობს. ბადაშორის მათემატიკაში მოხდა კიდე ასე. ჯანანაშვილი იყო ასეთი. და როგორც გაიგო იაკობმა, რომ ის აკეთებდა მათემატიკის სახელმძღვანელოს, თვითონ გაკეთებული სახელმძღვანელო გადადო გვერდზე და მას მიეხმარა გამოცემაში. დღეს მათემატიკოსები, მე ეს რო ნახეს, ეს ხელნაწერი, დღეს მათემატიკოსები მიმტკიცებენ, რომ გოგებაშვილის დედა მათემატიკის სიგნი ბევრად უკეთესი იყო. მაგრამ როდ ხელი არ შეუშალა, რადგანაც ის დაწყებული ჰქონდა ის საქმე. და გოგებაშვილის რას ვთავარი იყო რა, რომ ეს იყო აგებული ქართულ სინამდვილეზე. აი ყველა მაგალითი, ყველა ამოცანა, ყველა სავარჯიშო იყო თქოს ქართული რაღაც ძეგლი, ის აი ქართული სინამდვილიდან ასწავლიდა მათემატიკას. კარგი გზა იყო ეს, მაგრამ ჩვენ ბევრ რამეს ვივიწყებთ ასე. უხრესი მადლობა ბატონ გოგი. გადაცემის დასასრულს ერთი რამ უნდა ვთქვა, რომ პირადად მე ვარ უზომოდ ბედნიერი, რომ დღეს თქვენთან მქონდა ინტერვიუ და მე ვფიქრობ, ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო გადაცემა იმ გადაცემათან ნუსხაში, რომელიც წლების განმავლობაში მიკეთებია ბატონო გოგი, და მადლობა ამისათვის თქვენ. ბატონო გოგი, არსებობს ასეთი თანამედროვე პოეტი, ძალიან ნიჭიერი კაცი, რაჭველი კაცი, გურამ გორდეზია, რომელსაც შესანიშნავი ლექსი აქვს დაწერილი დედაენაზე და მე მისი ეს შესანიშნავი ლექსი გახდა ჩემი შთაგონების წყარო და მე ბედნიერი ვარ იმით, რომ დღეს ჩემ მიერ დაწერილი დედაენის სიმონი ჩვენი ქართულ საქართველოში ძალიან ბევრ სკოლაში ისმის 14 აპრილს დედაენის დღეს და მე მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა ბატონ გოგი და მე მინდა ჩვენი აი ეს დედაენის ჰიმნი დავუტოვო ფინალურ აკორდად ჩვენს მაყურებელს. დიდი მადლობა თქვენ და აი საერთოდ ამ თემებისა და ამ საკითხების თქვენს ტელევიზიას განსა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. სამწუხაროდ ხები ვერიციან როგორცაც. ღმერთმაქნან რო, ღმერთმაქნას რო მოიცავ ბატონო. მოუსმინოთ დედაენის ჰიმნს და ვიცხოვროთ დედაენით. დიდი მადლობა. შენ
შენ სახელს ფიცრობ.